ეს დღევანდელ სახარებაში რა ეწერ, ეხლა მე აღარ მოვიტანე წიგნი, იმიტომ რომ ისეთია, რომ ყველა მოხს არ ჭირდება იქ განმარტება და საუბარი იყო რაზე, რომ ესე იგი ფარისევლები მაცხოვარს განიკითხავენ და ამბობენ, რომ აი რატო იღებს ცოდვილებს, რატო ესაუბრება მათ. სხვაგანაც გავხსოვთ მათე მახარებელთა რომ მივა, რატო ჭამს თქვენი მოძღვარი მოციქულებს, რომ ეუბნებიან ცოდვილებთან ერთად. აი დაახლოებით იგივე რამე დღეს რო შეიძლება გაიგონოთ, რომ აი რა უნდა მაგ ადამიანს ტაძარში, ეგ ხო ცოდვილია, ეგ ასეთია, ეგ ისეთია, ხო? და ეგეთები რო ვართ, რომ უნდა განვიწმინდოთ, იმიტომაც ვართ აქ. აბა უცოდველი ვინ არის? ვინც მაგას ამბობს, რომ მაგას რა უნდა ტაძარში, ეგ უცოდველია, უცოდველი ხო არავინ არ იქნება. ხო და ახლა ჩვენ რო ვთქვათ, რომ რა უნდა მაგავატყოფ ადამიანს საავადმყოფოში? აბა ვის უნდა საავადმყოფოში? ჯამსელს რა უნდა იქ? ახლა წარმოედგინეთ, რომ ჩვენ ყველანი ავადმყოფები ვიყოთ, აი ყველას ჭირდეს რაღაც, ისევე როგორც ყველანი ცოდვილები ვართ. ეგრე რომ ყველა ავადვიყოთ რაღაც და ყველა რომ მომაკვდინებელი დაავადებით ვიყოთ ავად. და მართლა ცოდა მომაკვდინებელი დაავადება. სულიერად კლავს ცოდა ადამიანს და ვიღაც მიდიოდეს საავადმყოფოში და მკურნალობდეს, ვიღაც არ მიდიოდეს. რომელი უფრო მომგებიან პოზიციაზეა, ესე იგი. ვინც მიდის და მკურნალობს. ვინც არ მიდის და თითებს იშვერს, რომ რა უნდა რას დადის საავადმყოფოშიო, ის რა, ის განიკურნება, ვერ განიკურნება. უბრალოდ ის ვერ ხვდება რა ავათარი და ამიტომაც ახლა ფარისევლები, რომლებსაც თავისი თავი დიდი რამე ეგონათ, მაცხოვარს განიკითხავენ და ამბობენ, რომ აი რატო იღებს ცოდვილებს თავისთან, რატო ელაპარაკება, რატო ეგრე ახლოს მასთან, მათთან. და უფალი ეუბნება ასეთ იგავს, რომ აიო ადამიანსო, 100 ცხვარი რო ყავდესო და ერთი რო დაკარგოსო, განა 99-ს არ დატოვებსო და არ წავა იმერთის მოსაძებნათო? და რო იპოვისო, უფრო მეტად გაიხარებსო ვიდრე იმ 99-ზე, იმიტომ რომ ისინი არ დაუკარგია. და არ იცის მათი დაკარგვით გამოწეული ტკივილი. ახლა მაგალითად, ჩვენ რაც არ დაგვიკარგია, იმას თითქოს არ ვაფასებთ რაღაცნაირად. და რო დაკარგა, უფრო აი ეს არის ფასიედება, მერე გინდა რომ მოიძიო, იპოვო. ან დედაკაცო, 10 დრაქმა რო კონდესო, ერთი რო დაკარგოსო, ხო იმას იზავსო, დაუძახებს მეზობლებს, მოკლე თავებს და მოძებნიან იმას და რო იპოვისო, მერე ყველას ეტყვისო, რომ მოდი ერთად გავიხაროთ ამ, რომ იპოვა რაღაც. და შემდეგ ამას უფალი მოაყოლებს, იგავს ჩვენთვის ყველასთვის ცნობილს და ხა რადგან ამ თემას ეხება, ეს ლუკას სახარების 15 თავში აღწერილი უძღები შვილის იგავი. და ჩვენ თითოეული ვართ ის უძღები შვილი, ესე იგი. და ნახეთ რა ხდება. ძალიან ბევრ სულიერ საკითხებზე ამ უძღები შვილის იგავში ლაპარაკი. ხა მე შეიძლება ყველაფერს ერთბაშად ვერ შევეხო, მაგრამ რასაც მოახერხებ. მამას ჰყავს ორი შვილი. და უმცროსი ეუბნება, რომ მამო, მომეციო რაც მერგებაო შენი სამკვიდრებელიდან. ანუ მამის სახლი შვილისთვის უკვე უსიამოვნოა. აღარ უნდა მამის სახლში, რაღაც უფრო უნდა, რომ ხრებიდან გადაიგდოს ეს მორჩილების უღელი და წავიდეს და მოკლედ თავის ნებაზე იყოს. ხო და ჩვენ ადრე გვითხავს, რომ ადამიანის თავისი ნება და თავისი ის კი არა აქვს, არამედ ან ღვთის ნებით დადის, ან ეშმაკის ნებით დადის. თავისი ნება ან ერთს უნდა დაუქვემდებაროს და ან მეორეს. სხვა შუალედური ძალა ამ სამყაროში არ არსებობს. ადამიანი ან ღმერთს ემსახურება, ან ეშმაკს ემსახურება. ორი ბატონი არსებობს სხვაგან. ხო ამბობს უფალი სახარებაში, რომ ან ერთი უნდა შეიყვაროს და მეორე მოიძულოს, ან პირიქით ორივეს ვერ ემსახურება. და ახალგაზრდა კაცს უნდა რომ წავიდეს თავისი მამის სახლიდან. მამაც რამდენიმე დღეში გაუყობს თავის, უბრალოდ გაუყობს და რამდენიმე დღეში ეს შვილი მოაგროვებს თავის წარჩოს აბადებს, რაც აქვს და დატოვებს მამის სახლს და мама არ აძალებს რომ დარჩეს სახლში. არეუბნება რომ გინდა თუ არა დარჩი, მიუხედავად იმისა რომ იცის რომ წავიდეს როგორც უდათ იქნებ. ანუ ამ мама ღმერთში გულისხმობა ღმერთი. ამ мамаში, ამ სახლის პატრონში, ამ შვილების мамаში გულისხმობა ღმერთი.
და ღმერთის დამოკიდებულება ჩვენდანი. რომ როგორია, რომ შენ თუ იტყვი, რომ მე წავალ და აღარ მინდა სიწმინდის ცხოვრება, ეკლესიური ცხოვრება აღარ მინდა, რა ვინ დაგიჭერს? მართლაც წახვალ. მაგრამ შედეგი რა იქნება? შედეგზეც ვისაუბრებთ ახლა. აი ნახე, თუფალი რო თავის მოწაფეებს ელაპარაკება ზეციური პურის შესახებ, რომ მე ვარო ის ზეციური პურიო, რომელიც ზეციდან გადმოვიდა და ბევრმა ვერ გაიგო და დატოვეს და მოწაფეებს ეუბნება, რომ თქვენ სხვა არ გინდათო რომ წახვიდეთ? ანუ კი არა ძალებს დარჩით გინდა თუ არა, არამედ თუ გინდა თქვენ წადით. ანუ ადამიანს თავისუფალი ნება აქვს მიცემული. განა მაცხოვრისთვის გასახარი კი არ არის, რომ ვინმე მიდის, მაგრამ არა ძალებს რომ დარჩეს. აი ამაში ადამიანის ერთ-ერთი ნიშანი ღმერთის ხატობის არის თავისუფალი ნება. ღმერთმა ადამიანს თავისუფალი ნება მისცა. ამას ღმერთი არ უზღუდავს არცერთ ადამიანს. და მოაგროვებს ეს შვილის და მიდის და არაწმინდა ცხოვრებით გაფრანგავს აი ამ თავის მოგროვის. და რა არის ეს მოგროვილი? ეს არის მადლი, რაც ქონდა მამის სახლში. ანუ ის, რაც თვითონ ჩვენთანაც გვაქვს ეკლესიური ცხოვრების დროს. ჩვენ გვაქვს თანაზიარება მადლთან, იმ აღსარების საიდუმლოთ, იმ ზიარების საიდუმლოთ, იმ დილით რომ ლოცულობ ადამიანი, რომ მარხვას ინახავ, იმ სიწმინდეებთან შეხება გაქვს. ეს მადლია ჩვენთვის და ეს მადლი ჩვენ გვიცავს. და მაგრამ ის შემთხვევაში ჩვენ ამას არ უფრთხილდებით. და ამის გამოს მე ვიგებთ, როცა ვკარგავთ და ახალგაზრდა კაცსაც ესე მოვიდა, რაც იგავში აღწერილი. წავიდა გაფლანგა ყველაფერი ეს მადლი, იმიტომ რომ არაწმინდა ცხოვრებით ცხოვრობდა და მადლი როგორ გაშეუნარჩუნდებოდა. მადლის მოპოვებაზე რთული მადლის შენარჩუნებაა, ესე იგი. და მე ჩამოვარდა შიმშილი იმ ხარეში და ამასაც აღარაფერი აღარ ქონდა და წავიდა და ღორების წყემსად დადგა, ესე იგი, ერთ-ერთ ადამიანს დაუდგა ღორების წყემსად და ენატრებოდა, რომ ღორის საკვებით გამოკვებილიყო. და ისიც არ ქონდა. აი ამ ცუდ ყოფაშია მოკლედ. მე წერია საოცარი სიტყვები, რომ მოეგო თავსა თვისსაო. ანუ მანამდე თუ დაკარგული ქონდა თავისი თავი, ახლა მოეგო თავსა თვის, ანუ დაფიქრდა რაღაცაზე და მიხვდა. და რას მიხვდა? რომ მამა ჩემი სახშიო მოჯამაგირეებსო, პურიო უხვათა აქვთ, ბევრი აქვთო პურიო. მე მოჯამაგირესაც კიო, ის თვითონ ხო შვილი იყო და მე კიდე აქო აი ღორის საჭმელი მენატრებაო. ავდგებიო წავალ მამასთან და რასაც ახლა ამბობს ეს შვილი, რასაც ფიქრობს, ეს არის სინანული. წავალ მამასთანო და ვეტყვიო, რომ მამაო წოდე, ცად მიმართ და წინაშე შენსაო. და აღარავა რო ღირსი რო შვილად მიმიღო, მიმიღე როგორც ერთი მოჯამაგირე თაგანი, ამას ფიქრობს, ეს განწყობა აქვს. და ნახეთ, სინანულს როგორი განწყობა აქვს სინანულის დროს ადამიანს? სიმდაბლის განწყობა აქვს, აი ესე დაბალი. კი არ მივადა, მიმიღე როგორც შვილი, ამას კი არ ფიქრობს. ნახე ჯვარცმული ავაზაკი როგორ ევედრება, ერთხელ მომიხსენეო შენ სასუფეველში, მაცხოვნეო მას წერეუბნეო. ერთხელ მომიხსენე შენ სასუფეველში, როდეს მოხვიდეს უფევითა შენითაო. და მიდის ეს შვილი. და ახლა მამის დამოკიდებულება, ანუ ეს შვილი თითოეული ჩვენ ვართ, როდესაც ჩვენ წოდვაში ვარდებით, რაღაცა ვტოვებთ ეკლესიურ ცხოვრებას, სიხარული უკვე აღარ არის, მამის სახლში ქონდა სიხარული, რომელსაც არაფასებდა. დატოვა მამის სახლი, მოაკლდა ეს სიხარული, ჩავარდა გაჭირებაში, ჩავარდა იმ უბედურებაში, რომ საკვებიც არ აქვს. ანუ მის სულს შია და არა აქვს საკვები. ღორების საკვები რა არის? ცოდვა. ანუ ცოდვით იკვებება, ცოდვაში უნდა ადამიანს, რომ ის სიამოვნება ნახოს, ის დანაყრდეს ამითი, მაგრამ არა აქვს. ეძებს იმ ცოდვაში იმ სიამოვნებას, რაც ჰქონდა და ვერ პოულობს, ვერ ძღება ამითი. ენატრება. ის სიხარული ენატრება, აქ ეგ არის, ის სიხარული ენატრება და არა აქვს ის საკვები, რაც მამის სახლში ქონდა. და იმ ღორების საკვებით კიდე ვერ ნაყდება, არც ის არ აძლევს სიამოვნებას. ის ცოდვა როდის გაახარებს ახლა ადამიანს? წამიერად არის ტკბილი. და ამიტომ მიდის და ახლა მამის დამოკიდებულება როგორია?
მამა ელოდება, როგორ იქნება ახლა მამის დამოკიდებულება, რა, ჩვენი ცოდვილები ვართ და ჩვენ რო შვილმა ესე გაგვიკეთოს, ჩვენი იქნება ასეთი, რომ ყოველ დღე ალბათ გზას გახურებს ადამიანი, რომ ანახლა მოვა, ანახლა მოვა, როგორც თვითონ თვალები დააწყდება ამ გზაზე ყურებით, ესე იგი რა. და მამაც ესე უყურებს, ანუ ღმერთის დამოკიდებულება ჩვენს მიმართ, რომ თვითონ ჩვენთანაც ელოდება ღმერთი. და აი ჩვენ რო წარმოგვიდგენია ხოლმე, რომ აი ღმერთი არის სასტიკი და მკაცრი და ელოდება და შვილი რო გამოჩდება, ისე კი არ მოიქცევა როგორც სასტიკი მამა, რომ აბა ახლა ამ კუთხეში დადექი და ან აბა რა გააკეთეს, ადიყავი და არაფერი. გაიქცევა თვითონ მამა, არც კი აცდის შვილს რომ მოვიდეს და ჩაიკრავს გულში და კოცნის. ანუ ის შვილი მერე რასაც იქ ნანობდა, იქ კი არ გაჩერდა. ანუ ჩვენ როდესაც სახლში ვნანობ ჩვენს ცოდას, რომ ეს რატო გავაკეთე ასე ასე ეს, აქ კი არ მორჩა მისი სინანული, არამედ ეს სინანული უნდა გამოთქვას მერე ადამიანმა, რასაც ქვია უკვე ახსარება, უნდა აღიაროს. მოციქული პავლე ამბობს, გული თუ გწამსო, მაგრამ პირი თუ აღიარებთ საცხონებლად. ეს შვილი გულში კი ნანობდა და ფიქრობდა, რომ მამა ჩემი სახლში თავზე საყრელი აქვს პური და მე კიდე აქ შიმშილით ვკვდები, ანუ აქ მადლზე და ცოდვაზე ალაპარაკი, თორე ახლა პური და იმაზე კი არა მართლა. და აი ეს რასაც ნანობდა, მამამ კი ჩაიკრა გულში ეს სიყვარული გამოხატა, მაგრამ შვილმა მაინც აღიარა და თქვა რასაც გულში ფიქრობდა, რომ მამო, ცოდე ცად მიმართა წინაშე შენსა. მაგრამ ეხა მამის დამოკიდებულება როგორია? მართლა მოჯამაგირად კი არ დააყენა, პირიქით სიხარულით მიიღო და თქვა რომ გამოიტანეთო და ჩააცვითო სამოსელი პირველიო. ზოგან სხვათაშორის შეიძლება წაიკითხო ზოგიერთ ლიტერატურაში არასწორი თარგმანია და არის ხოლმე მით უფრო საბავშვო წიგნებში, რომ საუკეთესო სამოსელი ჩააცვა. ანუ საუკეთესო სამოსელში კი არ იგულისხმება, რომ რაღაცა ოქრო კერდით ისა ოფენილი და რაღაცა ძვირფასი ნაჭერი და რამე, არა, იქ არის რომ სამოსელი პირველი. სამოსელი პირველი არის ის მადლის სამოსელი, რაც ადამსა და ევას ემოსაც სამოთხეში და რაც ცოდვის გამო განეძარცოთ და დაინახეს რომ ერთმანეთი რომ შიშვლები იყვნენ. ეს სამოსელი პირველი უბრუნდება ყველა იმ ადამიანს, ვინც ინათლება. ამიტომაც ამას განასახიერებს ხოლმე ის თეთრი კვართი, რასაც საცვამენ. ეს არის სულის მდგომარეობა, როდესაც არის სული გაწმენდილი, სპეტაკი. და მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება, ჩვენ ხო ცხოვრობ და ყოველდღურად ცოდავთ. მეორე ნათლისგება კი აღარ არსებობს, იმიტომ რომ ნათლობით ადამიანი სულიერად იბადება. ხორცელად ხო ვეღარ იბადება ადამიანი მეორედ, სულიერადაც ვეღარ იბადება. ამიტომ ღმერთმა ადამიანს დაუწესა, რას როგორც წმინდა მამები ბრძანებენ, მეორე ნათლისგება, ეს არის სინანული. ანუ გულწრფელი სინანულის დროს ისევე ებოძება ადამიანს ეს სამოსელი პირველი, ეს უძღებიშვილის იგავიდან ძალიან კარგად ჩანს. ანუ მამა გამოიტანს და ჩააცმევს მას სამოსელ პირველს. ანუ ეს არის ადამიანი თითოეული ჩვენთაგანი, რომელიც ცოდავთ, ისწრება ჩვენი სამოსელი, მე მივდივართ ნანობთ და ჩვენი სული კვლავ განსპეტაკდება ჩვენი აღსარებით. მაგრამ მე ისევ კვლავ ცოდვის წინაშე ვდგევართ, ცოდვიან წუთისოფელში აბა სხვანაირად არ გამოვა. ამიტომ რადგან ყოველდღურად ცოდავთ, ყოველდღურად კიდევაც უნდა ნანობდეთ და როცა შესაძლებლობა გვაქვს აღსარებას უნდა ვთქვათ და თან უნდა გვახსოვდეს, რომ ღმერთი, აი როგორც ის მამა ელოდებოდა იმ უძღებს შვილს, თავის შვილს, ესე ელოდება ადამიანს. აი ესე სიყვარულით ელოდება, ისე კი არა აბა ეხლა შენ აქ მოდი და სიყვარულით ელოდება. ღმერთი ადამიანისთვის განკაცდა, ადამიანისთვის ჯვარს ეცვა. ჩვენ რომ უბრალოდ აი ჩვენ ეს ახლა თეორიულად ვიცით და ამიტომ ჩვენს გულს ვერ ახვდება, თორემ ჩვენ რომ ეს მთელი გულით წამდეს, რომ ადამიანი ჩვენთვის, ღმერთი ჩვენთვის ადამიანი გახდა და მერე ჩვენთვის ეწამა, ეს რომ გულით წამდეს, არის ალბათ ცოდვის ჩადენა, სიკვდილი გვერდჩივნება, ეს რომ წამდეს. ახლა ერთი ადამიანი რომ მეორესთვის შრომობს, როგორი მადლიერი ხარ, არა იმისი რომ შენთვის იწვალა, გააკეთა და შენთვის რომ მოკვდა ჯარს რომ ეცვა მით უმეტეს.
და შემდეგ იტყვის რომ გამოიტანეთ და გაუკეთეთ ბეჭედი. ანუ ბეჭედის გაკეთება ნიშნავდა რომ ღმერთმა კვლავ შვილობის პატივში აღადგინა ეს უძღები შვილი. არა როგორც მოჯამაგირე ისე მიიღო, არამედ როგორც კვლავ შვილი. გამოიტანეთ და ჩააცვით ხამლნი, ანუ ფეხსაცმელი და ისი გაურათ, რას განასახიერებს იცით თითოეული ჩვენთაგანი რომ მზად უნდა იყოს ღვთისმსახურებისთვის. აი ესე კი არა, იმოდი ესე ხატოვნად თქვა, ფეხში შველი კი არ უნდა იყოს, რომ მე სანამ ჩაიცმეს და არამედ უკვე მზად უნდა იყოს მსახურებისთვის. აი ლოცვაა საჭირო, ხო? აი ცა ეხლა მე სანამ ფეხზე ჩაიცმე. არა, უკვე ჩაცმული ხარ მზად ახლა. აბა ლოცვაა საჭირო, მოდი ლოცვა უნდა. აბა მოწყალებაა საჭირო. ვიღაცას შეა, უნდა იქ წახვიდე უკვე მზად ახარ. აი, შე უკვე სტარტზე ხარ, როგორც იტყვიან და მზად ახარ წახვიდე გააკეთე. ესე უნდა ვიყოთ ყოველ შემთხვევაში, მე იმას კი არ ვამბობარ, მე ვარ მეთქიდან. ესე არის საჭირო ყოფნა. მორწმუნისთვის, აი ეს მზად ყოფნა, სულიერ მზაობას სათნოების აღსასრულებლად გამოხატავს ის ხამლნი, ანუ ფეხსაცმელი. მე რამდენადაც მახსოვს მისი განმარტება. და მოიყვანეთო და დაკალით ზვარაკი ჭამებულიო, ანუ ნასუქი, საუკეთესო ხბო დაკალითო. და ნახეთ როგორ საინტერესო სიტყვებს ამბობს. რადგანო ეს ჩემი შვილი დაკარგული იყო და გამოჩნდა, მკვდარი იყო და გაცოცხლდა. ანუ სინანულით თითოეული ადამიანის სული ცოცხლდება. ცოდვა კლავს თითოეულ ადამიანის სულს. ცოდვა არის ნესტარი, რომელიც ადამიანს კლავს და სინანული არის, რომელიც ადამიანს კაცოცხლებს. აი ამიგავიდან ეს ძალიან კარგად ჩანს. და შევიდნენ და დაიწყო მხიარულება. აი ანუ ანგელოზებიც კი ხარობენ, ესე იგი თითოეული ერთი ცოდვილის მობრუნებას. ჯოჯოხეთის გზიდან რომ მობრუნდება და სიწმინდით რომ დაიწყებს ცხოვრებას და მნიშვნელობა, ყველაზე მეტი მნიშვნელობა რას ენიჭება, იცით, აი ჩვენს გადაწყვეტილებას, რომ ჩვენ მოდი ვემსახუროთ ღმერთს. ვიღაცამ შეიძლება სულაც სიკვდილის წინ თქვას აღსარება და ეზიაროს. არავინ არ ვიცით ჩვენ როდის გარდავიცვლებით, ხო? აი რამდენი ავადმყოფი ყოფილა, რამდენი სიკვდილის წინ მონათლულა და ასე ეზიარებულა და გარდაცვლილა. და ჩვენ ვიცით ღმერთის დამოკიდებულება ამ შემთხვევაშიც, აი ნახეთ გაიხსენეთ იგავი მე-11 ჟამის მუშაკის შესახებ. ვიღაცა პირველ ჟამზე მოვიდა, ვიღაც მესამეზე, მეექვსეზე. ან ვიღაც ბავშვობიდან მოვიდა წმენაში. ვიღაც ახალგაზრდობისას, ვიღაც შუახნისას, ვიღაც მოხუცებული, ვიღაც გარდაცვალების წინ. ან მე-11 ჟამის მუშაკს. მთელი დღე დანარჩენმა თუ 11 ჟამი იმუშაკეს. ამან ერთი ჟამი, მაგრამ ღმერთმა ამასაც ერთი დინარი მისცა და იმათაც ერთი, ანუ სასუფეველი ერთია ყველასთვის. ანუ ისინი საცხოვნა და ესენი საცხო, ესე საცხოვნა. და დაიწყო განცხრომა, მოკლედ სიხარული, მხიარულება და მოვიდა უფროსი შვილი და ეუბნება რომ რა ხდება სახურს ეკითხება რა მხიარულების ხმა გამოდისო სახლიდანო და მას უთხრეს რომ აი შენი ძმა დაბრუნდაო და მამამო საუკეთესო ზარაკი დაკლავ და გაბრაზდა ეს ძმა აღარ უნდა და სახლში შესვლა როგორც სახარება ამბობს. გამოვიდა მამა და უთხრა რომ რა ხდებაო შვილო რა შეა საქმეო და მან უთხრა რომ აიო მე მთელი ცხოვრება შენ გემსახურები და ერთი თიკანიც კი არ მომეციო, რომ ჩემს მეგობრებთან ერთად მეხარა. და ეს კიდევ შენი შვილი, რომელმაც მთელი ქონება გაფლანგაო, მოვიდა და შენ საუკეთესო ხბო დაუკალი. და ნახეთ მამა რას ეუბნება. აქ ახლა ისტორიულად უფროს ძმაში იუდეველები იგულისხმებიან და უმცროსში წარმართები. აი წარმართებში ჩვენც ვართ, იმიტომ რომ ჩვენ ხო თავიდან არ ვიყავით იუდეველები, ანუ იმ წმენის გაგრძელებაა ქრისტიანობა, ხო აი უნდა ემემკვიდრა ესე იგი. ქრისტიანობა ბუნებრივი გაგრძელება უნდა ყოფილიყო ძველი ჯულისა. იმიტომ რომ ძველი ჯული ჩრდილი იყო და ახალი ჯული უკვე ჭეშმარიტება. და ანუ ამ უფროსმა ძმამ ვერ მიიღო ეს და მამა ეუბნება რომ შენო მარადის ჩემთან ახარო.
და რაც ჩემიაო ის შენი არისო ამავე დროს. მაგრამ ეხლაო ჩვენ მხიარულება გმართებს, რადგანო ეს შენი ძმაო დაკარგული იყო და გამოჩნდაო. წარწმედილი იყო და გაცოცხლდაო, მკვდარი იყო და გაცოცხლდაო. ანუ რა, აი ჩვენ შემთხვევაში ახლა შორს რა წავიდეთ, ვიღაც შეიძლება ეკლესიურად ცხოვრობს, წლებია შეიძლება ცხოვრობს. ვიღაცა მთელი ცხოვრება უჯულო ცხოვრობს, უსიყვარულო ცოდვებშია ჩაფლული. მაგრამ ის რომ მოვა, რომ მობრუნდება და მოვა, შენ უნდა გიხაროდეს, რომ ის მოვიდა. ის კი არა, რომ მე მთელი ცხოვრება ეკლესიურად ცხოვრობ და ესეც ჩემნაირად როგორ უნდა ცხონდესო, ეგრე კი არ უნდა თქვა, პირიქით უნდა გიხაროდეს, რომ ეგეც უნდა ცხონდეს და სულაც ყველა ცხონდეს. ეგრე არ არის. შენ კი არ უნდა გწყინდეს, რომ მე 30 წელია დავდივარ სიცივეში, ყინვაში, სიცხეში, ლოცულობ, ამდენჯერ აღსარებას ვამბობ, ამდენჯერ ვეზიარები, ამდენს ლოცულობ, მუხლები გადავიწყავე, მოკლედ ესე იგი, მეტანიებით და ეს მოვიდა და ერთი კვირაა დადის და ამასაც ჩემნაირად აზიარებენ, ესეც უნდა ცხონდეს და მეც უნდა ცხონდეო, აი ეგეთ დამოკიდებულება თუ აქ ადამიანს, უკვე ვერ არის მის საქმე კარგად. პირიქით უნდა უხაროდეს, რომ აი რა კარგია, რომ ესეც მოვიდა. ესეც გადარჩენის გზაზე დადგა. აი ამაშია საქმე. აი დაახლოებით ზოგადად ამას გვასწავლეს ეს უძღების შვილის იგავი და ხო, რას ვამბობდი კიდე, რომ მნიშვნელობა აქვს იმას, რომ აი მე ხშირად მითქვამს, ეზეკიელ წინასწარმეტყველი ასეთ რამეს ამბობს, რა, რა მდგომარეობაშიც მოუსწრებს ადამიანს სიკვდილი, იმ მდგომარეობის წარდგება ღვთის წინაშე. აი ავაზაკი, რომელიც მთელი ცხოვრება ავაზაკობდა, მაგრამ ბოლო წამში საკვირველად ცხონდა, შეინანა თავისი ცოდვა, აღიარა იესო ქრისტე ღმერთად. როდესაც მან თქვა, რომ ჩვენ დავაშავეთ და ამას არაფერი დაუშავებია. ანუ არაფერი დაუშავებია ნიშნავს, საერთოდ არ დაუშავებიაო და ვინ არის, ვისაც საერთოდ არ დაუშავებია? განკაცებული ღმერთი. დანარჩენი ყველა ჩვენ დამნაშავეები ვართ, ყველა ცოდვა გვაქვს. ყველას ცოდვა გვაქვს და აი იუდა კიდე. იუდა სასწაულებს აღასრულებდა. მაცხოვრის სახელით ქადაგებდა, ღვთის სიტყვას ქადაგებდა, წმინდად ცხოვრობდა. მაგრამ ის დაიღუპა. ასე რომ აი ბოლო სიკვდილის დროს როგორია ადამიანის მდგომარეობა, ამას აქვს დიდი მნიშვნელობა და შეიძლება ვიღაცამ სინანული ვერც კი მოასწროს. აი სინანული გამოხატული ცხოვრების წესით ვერ მოასწროს. და ადრე მოუყევი თუ გახსოვთ, ეგვიპტეში მოხდა თუ არა ვცდები, ერთ-ერთი ახალგაზრდა ქალი იყო, რომელიც ნუ რაღაც სუბოკი ყოფაქცევის იყო და ასე ცხოვრობდა საროსკიპოში, სამეძავო სახლში. და მას ძმა ყავდა ბერი. ეს ბერი ცდილობდა, ეხა როგორია, აბა თვითონ იცის, რომ ეს დამღუპელია, რასაც აკეთებს და ყოველ დღე მიდის ელაპარაკება, შეაგონებს და როგორც იქნა დაითანხმებს, რომ დატოვოს ის თავისი უხამსი უღირსი ცხოვრება და წამოვიდეს სინანულის გზაზე და ეს გოგონა გაიხდის საერთოდ ფეხზე, რაღაც ეთქობა ესეთი ეცამა, რომელთაც ვერ ივლიდა, ეხა მონასტერში მიდიან, ტყეღრეში მიდიან და გაიხადა და ფეხშველა მიყვება, ფეხები უსისხლიანდება, ასე მიდიან და ანუ სინანულისთვის მიდის, გამოსწორებისთვის მიდის. აი ის დღეა რა, მეტი ამას არც უმარხულია, არც ულოცია, არც არაფერი არ ზია. და დაინახავე, რომ ბერები მოდიან, ესე იგი და მოდიო ამათვის, ახლა ჩვენ რო საცდური არ აღმოჩდეთო, ვინ რა იცის, რომ ჩემი დახარო, რა მე არ იფიქრონო და დაიმალიო ცოტა ხანი ოქითო ბუჩქებშიო და რო გაივლიან, მე დაგიძახებ, გამოდიო და გავაგრძელოთ გზავნ. ну гаярес амберებმა და ეძახის და არავინ არ გამოდის მისი და მივიდა ნახავს რომ გარდაცვლილია და წარმოედგინეთ ახლა რა ადამიანის მდგომარეობა რომ ამბერისა რომ როგორც იქნა დაითანხმა და რომ წამოეყვანა სიწმინდით ეცხოვრა და ზუსტად მაშინ გარდაეცვალა და ძალიან შეწუხებულია მოკლედ დაგძალეს ეს გოგონაც ყველაფერი და მე წინამძღვარს თხოვა და მოკლედ ლოცულობენ ესენი და წინამძღვარს ღმერთმა გამოუცხადა რომ ეს ახალგაზრდა გოგონა გადარჩა, ანუ მისი სული ცხონდა. ახლა ხო საკვირველია რომ დაფიქრდი არა, არაფერი არ გაუკეთებია ფაქტიურად ცხოვრების წესი. მოდი გურა, ცხოვრების წესი არა ქონია მას ისეთი რომ აი
რაღაცა ქრისტიანის ცხოვრების წესი არ ქონდა მაგას ყოველდღიურობაში. მაგრამ იმ გადაწყვეტილებამ, რომ წავიდა ის სინანულის გზაზე, გარდაიცვალა ის. და ამიტომაც ხონდა. ხო, და ახლა ნახეთ რამხელა საშიშროება მეორე მხრივ. შენ შეიძლება ეკლესიურად ცხოვრობ, მაგრამ აი ვიღაცასთან მიდიხარ, რაღაცა ცოდვა უნდა ჩაიდინ. და ამ გზაზე რომ გარდაიცვალო, მერე რა მოხდება? ეს სულაც ცხოვრობდა და წამოვიდა სინანულის გზაზე, გარდაიცვალა. მაგრამ შენ შეიძლება რაღაცა კარგად ცხოვრობ აქ, მაგრამ აი ვიღაცა მიდიხარ, რომ სიტყვაზე ვიღაცა უნდა სცემო. სულაც უნდა მოექცე. უნდა რაღაცის გამო შური იძიო. ან რაღაც უწმინდური ცოდვა უნდა ჩაედინო. და აი ამ ცოდვის გზაზე რომ გარდაიცვალო, რა მოხდება მერე? აი რომ იმ სიტყვების მიხედვით, რასაც წმინდა ეზეკიელ წინასწარმეტყველი ამბობს, რომ მდგომარეობაშიც მოგისწრებ, იმ მდგომარეობით განიკითხები. აი დღეს ახლა, აჰა, რამდენი ახალგაზრდა, აი სათამაშო აპარატებია, იქ ვიღაცა ის მოსაწევია, იქ რაღაც კიდე უბედურებები. აი ამის კეთების დროს რო გარდაიცვალო, როგორია? ვიღარ შეინანებს შენს მაგიურად მე. კი, ჩვენ გვეოლება, რომ ჩვენი ახლობლებისთვის ვილოცოთ, ღმერთ შევავედროთ და ღმერთი მოწყალე. მაგრამ შენ ხო უნდა ფიქრობდი ადამიანი, რომ აი ამ ცოდვაში მყოფი რომ გარდაიცვალო. ერთია რომ ცოდა ხო, მაგალითად ვიღაც მდგომარეობიდან გამოვა, ან ვიღაცას უცბად შეიძლება განიკითხო, ან უცბად თვალის ადგილს გაგექცეს, რაღაცა შეგეხედოს. მაგრამ ეს წამიერად ხდება, ამას ხო შენ წინასწარ არ გეგმავ. არ გეგმავ. ან მაგალითად აი გაიგე ვიღაცის ამბავი და სულაც აი შეგშურდა, გეწყინა ვიღაცის წარმატება. ცოდვილებია, შეიძლება კიდევაც შეგშურდეს. ამისგან დაზღვეული არავინ არ არის. ამას ვერ გააკონტროლებ. ეს რაც მოხდა, ის უნდა შეინან. მაგრამ სხვა არის წინასწარ მოფიქრებული ცოდვის სიმძიმე. ეს ძალიან მძიმეა. წინასწარ აი დაგეგმავ, მოიფიქრებ, რომ ეს განახორციელო. ეს ძალიან მძიმეა და აი ამას უნდა ძალიან უფრთხილდებოდეს ადამიანი, რომ ესეთი რამე არ მოხდეს. მაინც თუ მოხდა და ცოცხალი დარჩა ადამიანი, ესე იგი ღმერთს უნდა მადლობდეს, რომ ღმერთს ყვარებია, რომ სინანულის დრო აქვს ადამიანს. და მაშინვე პირველივე შემთხვევაზე უნდა მივიდეს და აღსარება თქვას. მე ხავ საუბრობ თუ რაიმე მომაკვდინებელი ცოდვა დაემართა ადამიანს. ის ყოველდღიური ცოდვა რაც არის, ისიც უნდა თქვას აღსარებაში, პერიოდულად და ხშირად მალმალე უნდა თქვას. მაგრამ ახლა თუ რაღაც ისეთი დაემართა, აღარ უნდა დაელოდოს, რომ მოდი კვირის ბოლოს დაველოდები მივალ. მაშინ თუ აქვს შესაძლებლობა, უნდა მივიდეს და შეინანოს ის ცოდვა, რომ ამ ცოდვამ კიდევ უფრო დიდი უბედურება არ გამოიწვიოს. და ამ ცოდვამ კიდევ არ გამოიწვიოს სასოწარკვეთილება. იმიტომ რომ ცოდვას ესეც ახასიათებს. მოციქული პავლე ამბობს, რომ გულის თქმაო, მიუდგაო და ესე იგი ანუ ეს თანამედროვე სიტყვებით დაურსულდაო, დაფეუძიმდაო და შვაო ცოდვაო. და ცოდვამ კიდე შვა სიკვდილიო. ანუ რა, რაზე ლაპარაკ? შენ გულის თქმა გაქვს, რაღაცა აღსრულება გინდა, გააკეთებ და ამითი უკვე ცოდვა იშვება. მაგრამ ამ ცოდვამ რო უკვე ჩაიდინე, სასოწარკვეთილება არ უნდა შვას, თორე ეს სიკვდილია. და რამდენი ადამიანმა შეიძლება თავი მოიკლა. აი იუდა, ჰა, თავი ხომ მოიკლა ამის გამო. ხო და თუ მაინც მოხდა, რომ ცოდვაში ჩავარდი, უიმედოთ არ უნდა იყო. იმიტომ რომ აი როგორ თავში ვილაპარაკეთ, მოწყალე მამა როგორ ელოდება თავის უძღებს შვილს. აი ღმერთი ესე ელოდება თითოეულ ადამიანს. ეს არის ქრისტიანობა. ქრისტიანობა არ არის ის, რომ არ დაეცე. ქრისტიანობა არის, რომ დაეცემი უნდა წამოდგომა გინდოდეს. კიდევ დაეცემი, კიდევ. აი სისოიდითან მივიდნენ, წმინდა სისოიდითან. ეკითხება, რომ მამაო, დავეციო და რა გავაკეთო? ანუ სულიერ დაცემაზე ლაპარაკი. ადექიო და გააგრძელე გზა. შეინანეო და ადექიო. ადექიო და კვლავ დავეციო. კვლავ ადექი და გააგრძელეო. და როდემდეო, მამაო? და ვიდრე ამ წუთისოფლიდან არ გაგიხმობენ ან წმინდას და ან უწმინდურს. ესმით აი ეს ბძოლა. სანამ ბოლო ამოსუნთქვა გაქვს, მანამდე დაცემაც იქნება, მაგრამ ჩვენი მზადყოფნა უნდა იყოს, რომ წამოდგა. ეგ არის ქრისტიანობა. ქრისტიანობა არ არის ის, რომ
ციცილა ინკუბატორში გამოზარდა, რომ რამე საფრთხე არ შეექმნას. ქრისტიანობა ისაა, რომ ციცილა გარეთ დარბის, ხან რა დაემუქრება, ხან რა დაემუქრება და უნდა გადარჩეს. ხან წაიქცევა, ხან ტურა გამოეკიდება, ხან ის და უნდა გადარჩეს. აი ეს არის. ნაბა ერთი შეკითხვა, ორი შეკითხვა უფრო სწორად. თუ პატიებას არ ითხოვს ადამიანი და პირიქით მეტის წართმევა, გამოძალვა სურს, მაშინაც უნდა მიუტევო. თუ ადამიანი პატიებას არ ითხოვს, მაშინ იმისთვის, რომ შენ იყო კარგად, შენ უნდა შენს გულში მიუტევო. ახლა თუ დაუშვათ, ნიკოლოზმა რაღაცა დაუშავა ნეოფიტეს. და ნიკოლოზი თუ სინანონს არ აგზნობს და არ ითხოვს, ახლა ნეოფიტე უნდა მოვიდეს, რომ პატიო ფო, ვის რა თუნდა შენი პატიება ვარე თქვის, არ უნდა რაბადე. არც კი გზნობს თავს დამნაშავედ და რა უნდა უთხრას. პირიქით ამით უფრო გააუხეშებს ალბათ. მაგრამ თავის გულში ნეოფიტემ უნდა აპატიოს. იმიტომ, რომ თვითონ იყოს კარგად. თუ არა და რა გამოდის? მაშინ ნეოფიტეს ქრისტიანობა დამოკიდებული ყოფილა ნიკოლოზის ავკარგიანობაზე. ანუ მე თუ შენდობას თხოვ, თუ მარტო მაშინ ვაპატიებ ჩემს გულში, მე ვამბობ ხე ჩემს გულში რომ ვაპატიო თუ არა. ესე იგი, ჩემი ქრისტიანობა დამოკიდებულია იმაზე, შენ ასე მომექცევი თუ ისე. გასმით აი რა შეასახა. მაგრამ თუ ადამიანი შენდობას ითხოვს, მაშინ კიდევაც უნდა უთხრა, რომ აი ღმერთმა შეგინდოს და ვაპატიებ. მაგრამ თუ არ ითხოვს შენდობას და უფრო მეტს აკეთებს, მაშინ რა უნდა მიხვიდე და უნდა ვთქვა, რომ ვაპატიებ. მაგრამ ჩვენთვის ეს ახლა მე რასაც ვამბობ, რთულია, რომ აი ესე აპატიო. თუნდაც შენს გულში აპატიო. მაგრამ როგორც ქრისტიანს ჩვენ თვითონ გვევალება, რომ ვაპატიოთ, იმიტომ რომ უფალმა აპატია. უფალმა თქვა, რომ აი მიუტევე მამაო, რამე თუ არა იცი, აი რასა იქმნა. ეხლა იმან რომ იცოდეს, რომ შენ რომ ბოროტებას გიკეთებს, რა მოელის ამ ბოროტების გამო, შენ ის შეგებრალებოდა. მე აქ ახლა საუბარი მაქვს, ჩვენ თუ იქნებით, აი მაღალი სულიერი მდგომარეობა თუ გექნება. თორე თუ ჩვენ რაღაც მატერიალური ყოფიდან ვერ გამოვდივართ ამ წუთისოფლის აზროვნებიდან, მაშინ რა რომელ პატიებაზეა ლაპარაკი? ან სულიერი განწყობა უნდა ქონდეს ადამიანს, რომ აი რატო მოხდა ეს, რა ღმერთმა რატო დაუშვა ის, რომ ვიღაცა მე მაწყენინა. გახსოვთ აი დავით მეფე, მოდი კიდევ ერთხელ გავიხსენოთ. დავით მეფე საოცარი მაგალითია ეს საერთოდ. აი ჩვენ ეს მარტო თეორიულად კი არ უნდა ვიცოდეთ, ჩვენ უნდა დავფიქრდეთ ხოლმე ამაზე და რაზე. დავით მეფე, ისრაელის მეფე, რომელიც ღმერთს ძალიან უყვარდა, მიდის უკვე მაშინ, როდესაც დავითი იდევნება თავისი შვილის აბესალომისგან და მოსდევს უკან, ასე ხევში მიდის და მოსდევს ესე ბორცვებზე სემეი გერას ძე. ეს იყო წინა მეფის სახლი კაცი, წინა მეფე იყო საულ მეფე, რომლის სიკვდილშიც დავითს არანაირი ხელი არ ჰქონდა. შეეძლო მოეკლა, მაგრამ არ მოუკლოს, იმიტომ რომ თვითონ იყო ღირსეული და ღვთივკურთხეულ მეფეს არ მოკლავდა. ორჯერ ჰქონდა ამის შესაძლებლობა, მაგრამ არ მოკლა. ეს სემეი გერაძე მიდის და ცილს სწამებს, რომ შენ მოკალიო, შენ მკვლელი ხარო და მოკლეთ და შეურაცხყოფს. და დავითს გვერდში მაგარი ვაჟკაცები უდგანა, თავისი დიშვილები. და ეუბნება, რომ გინდაო, რა უნდაო მაგ დარძახსოთ, რაღაცა ასეც ეუბნება. წავალთო და მაგის თავს მოგიტანთ ეხლავე აქ. და ნახეთ, აი საოცარი სიტყვებია დავითისა, რას ეუბნება. რა გინდა თუ ჩემგანო? იქნებაო ღმერთს უბრძანებია მაგისთვისო, რომ წადი და ლანძღე დავითიო. და იქნებ ღმერთმა შეიწიროს ჩემი მოთმინება და მომიტევოს ჩემი ცოდვებიო. ნახეთ, აი როგორი განწყობა აქვს მეფეს. კი არ თქვა, რომ ვინ არის მართლა ეგ ძაღლი და აბა წადი და ჩქარა მოიტანეთ მაგის თავი, კი არ უთქვამს. იქნებ ღმერთმა დაუშავა, ეს თქვა, იქნებ ღმერთმა უბძანა მაგასო, წადი და ლანძღე დავითი. ანუ იქნებ ღმერთმა ჩემი სული სამკურნალოდ დაუშვა ის, რომ მე კაცი მე შეურაცხყოფს. აი ამაშია, რომ
ვიღაც რო ჩვენ გვაწყენებს, აი როგორც ამბობ, თუ არ ითხოვს პატიებას და პირიქით მეტისწართმეო უნდა. აი ამ ადამიანმა რომ შეძლოს და სულიერად დაფიქრდეს, მე ვიცი რომ ეხა ეს ბევრისთვის გაუგებარი იქნება, რასაც მე ვამბობ, მაგრამ წმინდა წერილის სწავლება ეს არის და მე ეს უნდა ვთქვა. ამ ადამიანმა რომ თქვას, იქნებ ღმერთმა ინება ასე, იქნებ ღმერთმა დაუშარო, მაგ ადამიანმა მე ესე გამიკეთოს. და თქვას, იყოს უფალო ნება შენ. აი როგორ არის? წმინდა წერილში ასეთი სიტყვები წერია: თუ შვილიო ცუდად იქცევა, მამაო ჯოხით სცემსო. მაგრამ თუ შვილი გამოსწორდება, აიღებს მამა ამ ჯოხს, გადატეხავს და გადააგდებს, იმიტომ რომ ეს ჯოხი აღარაფერს საჭირო აღარ იქნება. ხო და იქნებ ის ადამიანი, ვინ ჩვენ ასე ცუდად გვექცევა, იქნებ ღმერთის ხელში არის ის ჯოხი, რომელთაც ჩვენ ჩვენი ცოდების გამო ვიჯებით. აი ამაზე თუ დაფიქრდა სულიერად ადამიანი, მაშინ სარგებელს იპოვის. თუ იმაზე დაფიქრდა, რომ ახლა გული მოიოხოს და რაღაცა შური იძიოს, ეს საღვთო აზროვნება არ არის, ცუცისოფლის აზროვნებაა. რა გითხრათ, აბა. რამდენი საუკუნის წინ შექმნა სამყარო ღმერთმა. როგორც ითვლიან, ესე იგი დაახლოებით 7 საუკუნე და ცოტა მეტი არის გასული. ერე საუკუნეში ვართ. ერე საუკუნის ადამიანები ვართ. უბრალოდ მერე საუკუნის კი მერე 1000 წლეულის მაპატიეთ. მერე 1000 წლეულის. ხო, არა, საუკუნე არა, მერე 1000 წლეულის. 7000 წელზე მეტი. სხვა დედამიწაზე არიან? არა, სხვა წელი, იმიტომ არის, ჩვენ ახლა ქრისტეშობიდან ვითვლით. ხო, ჩვენ ქრისტეშობიდან ვითვლით ახალ წელთაღრიცხვას. ხო. და დავამთავროთ. დავამთავროთ. მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის.